ბათუმისა და ადლიის სანაპიროზე ცურვა ჯანმრთელობისთვის საშიშია-ამ განცხადებას ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ხელმძღვანელი არცელებს. ნიკოლოზ მჟავანაძის თქმით, აცოციაცია ფლორა და ფაუნამ შავი ზღვის წყლის ხარისხი შეისწავლა. შედეგად დადგინდა, რომ აღებული სინჯები დასაშვებ კონცენტრაციას ბევრად აღემატება. მიზეზი შავ ზღვაში კანალიზაციის წყლის ჩადინება. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ინფორმაციით 2007 წელს ხელისუფლება ადლიის გამწმენდი ნაგებობის მშენებლობა დაიწყო და ამისთვის 120 მილიონი ევრო დახარჯა, თუმცა ნაგებობა თავის ფუნქციას მაინც ვერ ასრულებს. კანალიზაციის მთელი სისტემა ჩაედინება ბათუმში და შაშან ბათუმში სამანტყოფოების სავსე იყო ინფექციური და პარაზიტული დაავადებების მქონე ადამიანებით და დღესაც ჩვენ იგივე სურათი გვექნება. საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებთ, რომ მოსახლეობა საქმის კურსში იქნას ჩაყენებული.